აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასა და საადვოკატო ოფისს გარანტიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის თანახმად აფხაზეთიდან დევნილები სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საკითხებზე უფასო სამართლებრივ კონსულტაციას მიიღებენ. ხელშეკრულების მიზანი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხრიდან დევნილი მოსახლეობის უფლებების დაცვა და მათთვის სამართლებრივი პრობლემების მოგვარებაში დახმარებაა. დღესვე ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა აფხაზეთის მთავრობასა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტებს შორის, რომელიც ერთიანი ევროპული საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინტეგრაციის საქმეში სტუდენტების ხელშეწყობას ითვალისწინებს. მომსახურება ითვალისწინებს აბსოლუტურად ყველა სფეროს, სამოქალაქო და ადმინისტრაციულ ურთიერთობებში, ნებისმიერ სახელმწიფო ორგანოებთან, ასევე სასამართლოში დაწყებული, ვთქვათ, სამოქალაქო საგადასახადო შრომით, საოჯახო ურთიერთობებიდან დაწყებული ნებისმიერი კერძო პრობლემატიკით, რაც შეიძლება მათ ჰქონდეთ. ძალიან მნიშვნელოვანია ამ საადვოკატო ფირმის მხარში ამოდგომა და მათი წინადადება უსასრულოდ მოემსახურონ დევნილებს.